შემოდგომაც რამალე მიილია. ზამთარიც მოდის, კარგად ვიცით რომ ეს სეზონი გრიპების გავრცელების ერთგვარი პიკია. სეზონური ვირუსებისგან თავის დაცვის საუკეთესო საშუალება კი ისევ და ისევ ვაქცინაციაა. ვისაც სურვილი გაქვთ გრიპის ვაქცინის გაკეთება, დღეს ჯერ კიდევ შეგიძლიათ უფასოდ. სად და როგორ, დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი თამარ ბუბაშვილი მოგვიყვება. დილამშვიდობისა თამარ. დილამშვიდობისა. კიდევ ორი დღის განმავლობაში, ანუ 21 და 22 ნოემბერს ნებისმიერ მსურველ შეუძლია გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია უფასოდ გაიკეთოს. 6 თვის ასაკიდან არის შესაძლებელი ამ ვაქცინის მიღება და დაახლოებით 400-მდე დაწესებულებაა საქართველოს მასშტაბით, სადაც შეგვიძლია მივიდეთ და უფასოდ მივიღოთ გრიპის ვაქცინაცია. ჩვენ ერთად ახლა არის დაავადებათა ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ხათუნა ზახაშვილი. ქალბატონ ხათუნა, მე სხვათა შორის რაღაც ისე მოხდა, რომ ამ დრომდე არ ავცრილ ვარ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით და ეხა უცებლად გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას. თუმცა თუ არის რაღაცა უკუჩვენება, რაღაცა ნიშნები, რის დროსაც არ შეიძლება ან ჯობია რომ გადავდოთ ვაქცინაცია? რეალურად ასეთი ნიშნები პრაქტიკულად არ არსებობს. ერთადერთი მდგომარეობა არის მწვავე დაავადება, რომლის დროსაც იკავებენ თავს აცრისგან და გადადებენ, სანამ გამოჯანსაღების ეტაპი არ დადგება, ისე რომ ყურების მიერ მსურველ შეუძლია თავისუფლად მიმართოს და ჩაიტაროს იმუნიზაცია იმ როგორც ზანეთ 400-მდე დაწესებულებაში მთელი ქვეყნის მასშტაბით, სადაც მიწოდებული არის სახელმწიფოს მიერ შეძენილი ვაქცინა და ეს პროცედურა და ვაქცინა ინა მათვის იქნება უფასო. ანუ როგორც ვთქვით ახლა მეც მინდა რომ გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და გავიკეთო ვაქცინა და სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალბატონი ნანა ექიმი რომელიც თვალყურს ადევნებს ხოლმე როგორ ხდება ვაქცინაცია ასე თქვა პაციენტებთან დაკავშირებით მე თან მომემზადები თან ნანა ექიმს მინდა ვკითხო რომ თუ არის აი კოვიდის დროს მაგალითად ჩვენ გვახსოვს რომ რაღაც გარკვეულ კითხვას ვავსებდით აცრამდე ამ შემთხვევაში თუ არის ასეთი კითხვა რა თქმა უნდა ასეთი კითხვარი და ძირითადად ეს კითხვარი ეხება პაციენტის ასაკს, ანუ რა ასაკის პაციენტია, რისკის ჯგუფის პაციენტები ყავს როგორც წესი პირველ რიგში, ესენი უნდა აიცრან. უკუჩვენებას რაც შეეხება, ძირითადად ხომ არ ქონია ალერგიული რეაქცია ვაქცინის წინა ეპიზოდზე, დაუშვათ გასულ წელს თუ ჩაიტარა ვაქცინაცია და რაიმე ალერგიული რეაქცია ჰქონდა, ან როგორც ქალბატონმა ხათუნმა აღნიშნა, მწვავე პროცესი ხო არა გვაქვს ამჟამად რაიმე, ამ შემთხვევაში ცხელება დაუშვათ მწვავე რესპირატორული ინფექცია მიმდინარე, თუ ეს არა გვაქვს ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შეიძლება ჩატარდეს. არის მოთხოვნა მოდიან, ანუ აი დღეში დაახლოებით რამდენადაა? დაახლოებით დღეში 50-60 კაცი იცრება და არის მოთხოვნა ნამდვილად. განსაკუთრებით ჩვენი უბნის მოსახლეობა აქტიურად მოდის და ღებულობთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მოდით მე ცოტა მეშინი, ამიტომ ირჩევნია რომ დროზე ავიცრათ და მე გავაგრძელოთ. ქალბატონ ხათუნა, ჩვენ მუდმივად საუბრობდით იმის შესახებ, რომ აი კოვიდის შემდეგ, როდესაც ჩვენ მოვიხსნით პირბად ეს გავალთ ხალხში, აღარ იქნება იზოლაციაში, აღარ ვიქნებით, უფრო რთულად და ანუ ხშირი იქნება გრიპის შემთხვევები. წელს როგორი არის აი ეს დინამიკა, როგორი გვაქვს გრიპის? Ну, ამჟამად საქართველოში არის ცირკულაცია დაწყებული, თუმცა უმნიშვნელოდ ჯერ სულ რამდენიმე ერთეული შემთხვევა არის გრიპის შემთხვევებისა საქართველოში. Ну, მომავალში ჩვენ და დავაკვირდეთ ამას, მაგრამ ისე როგორც საერთოდ ამ ჩრდილონახევარსფეროში, ალბათ საქართველოშიც მოიმატებ შემთხვევები. იმედია, რომ ვაქცინირებული ადამიანები გამომშავებული იმუნიტეტით დახვდებიან გრიპის შემთხვევების მატებას, რაც შეამცირებს რეალურად ავადობას და მათ მიერ მძიმედ გადატანილი გრიპის შემთხვევების ალბათობას. აი ახლა უკვე ნოემბრის ბოლო არის, აი რა ეტაპზე ვართ აი გრიპთან დაკავშირებით და როდემდე არის ეს გრიპის სეზონი? გრიპის სეზონი გრძელდება მაისის ბოლომდე. ამ პერიოდში გამოიყოფა ხოლმე 5-8 კვირიანი პერიოდი მცირე, როდესაც გრიპის ვირუსის გავრცელება აღწევს პიკს. ამას ქვია ხოლმე სეზონური პიკი გრიპის ვირუსის. Ну, ჯერჯერობით უნდა დავაკვირდეთ ჯერ პიკისგან, როგორც ჩანს, მოშორებით ვართ, მაგრამ აუცილებლად დაგვედგება ეს ფაზა, როდესაც გრიპის შემთხვევები მოიმატებს. ძალიან დიდი მადლობა, არ გამიგია არაფერი, სხვათა შორის ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღეს და ხვალ, ანუ
Tamar Bubashvili da manve pirdapir etershi gaiketa sezonuri gripis vaktsina.